ამარჯობათ. ამიტომში გამიხრალ ბრაუზერი, რომელიც ეწოდება Slimboat, მის გამოსვლეთთან შეგერათ მის ოფიციალური გვერდია, რომელიც ეწოდება Slimboat.com და გვაქვს ხელაგი ზარბუზი CSS. ეს შეგაც ჩვენ გადავალ სხვადასხვა ოპერატიული სისტემებზე. კარგი, აქ გვაქვს Windows-ისთვის, Mac-ისთვის და Linux-ისთვის. ამ შემთხვევაში მეავიჭრე Windows-ისთვის. Კარგი, პროგრამა გადავაცილებთ, დავიწყოთ მისი ინსტალაცია. გავრჩიოთ ენა, იყოს რუსული. Okay. Minimum Italia. Acoucho da dili sa spinam da instalat chos diski program file gaqopileba Slimboat. 30-ში შემთხვევაში ჩვენ ავიჩოთ ჩვენ სრულ ადგილს. Კარგი, დავიჩოთ უსტანოვიც. Არის ეს მომორჩილა ინსტალაცია. Მის იკონიკი ესე გამოიყურება და გავუშვით. Კარგი, პროგრამა ჩართულია. Აქ აქვს რამოდენიმე ფუნქციები, აქ აქვს ენები. Შეგვი რაუჩი ნებისმიერი ენა იყოს მაგალითად ინგლისური. Nu am să dau înghesuire. Asta e o stilă pe care nu ți-l ați avut de nevismiris, mă gândesc Windows XP, motivi, dar și nu mi-a avut de nevismiris. Am o să concentrez asupra seria. Am să văd ce am rămas. Am văzut unde a strebulia, idmul o lipsă twist. Ne-am hamdis.